ანტიბლოკირების სამუხრუჭე სისტემა, ან მოკლედ ABS. ალბათ გსმენიათ ამის შესახებ და თუ მართავთ მანქანას ან თანამედროვე მოტოციკლს, დიდი ალბათობით უკვე გიყენებიათ კიდეც. მაგრამ როგორ მუშაობს ის სინამდვილეში? როგორ? ანტიბლოკირების მუხრუჭები. მუშაობს. ABS იყენებს ბორბლის სიჩქარის სენსორებს, რათა განსაზღვროს, ცდილობს თუ არა ერთი ან რამდენიმე ბორბალი დაბლოკოს დამუხრუჭების დროს. თუ ბორბალი ცდილობს დაბლოკოს, ჰიდრავლიკური სარკმლების სერიას უდავს ან ამცილებს დამუხრუჭებას ამ ბორბალზე. ეს ხელს უშლის სვიალს და გაძლევს საშუალებას შეინარჩუნოთ საჭის კონტროლი. საკმაოდ მარტივი ჩანს. დავიწყე სამგანზომილებიანი ბეჭდვა და CNC სხვადასხვა მექანიზმის ნაწილების ამოჭრა, რომლებიც შეძლებდნენ საკაბელო მუხრუჭებში დაძაბულობის მოხსნას. საკაბელო მუხრუჭების არჩევის მიზეზი იყო ის, რომ არ მინდოდა ჩემი ახალი თვითნაკეთი ელექტროველოსიპედის ჰიდრავლიკურ მუხრუჭებში ჩავრეულიყავი. გარდა ამისა, ველოსიპედს, რომელზეც ამის გამოცდა მინდა, აქვს ვიწრო საგზაო საბურავი, იმ იმედით, რომ ცუდ ზედაპირზე მინიმალური მოჭიდება ექნება. მაგრამ დიდხანს არ გასულა, რომ პირველ პრობლემას შევხვდი. ეს არის ABS მექანიზმი, რომელიც გაათავისუფლებს მუხრუჭის კაბელში დაჭიმულობას. მაგრამ ამ დიზაინში ერთი მთავარი ძალიან მნიშვნელოვანი ნაკლია, რომ სტეპერ მოტორი საკმარისად ძლიერი არ არის. თავდაპირველად გამოვიყენე სტეპერ მოტორი, რომელსაც აქვს 1.2 ნიუტონ-მეტრი ბრუნვის მომენტი, ხოლო ამ ახალს აქვს 2.8 ნიუტონ-მეტრი ბრუნვის მომენტი და მაინც არ არის საკმარისი მუხრუჭის დაჭიმულობის დასაჭერად, თუ უკანა მუხრუჭს გამოვწევ. ის კარგავს ნაბიჯებს. ამიტომ მომიწევს მთელი ეს მექანიზმი თავიდან დავაპროექტო. შემდეგ მე თავიდან დავაპროექტე მექანიზმი, რათა სტეპერ ძრავას მეტი მექანიკური უპირატესობა ქონოდა სხვადასხვა ბერკეტის სიგრძეების გამოყენებით. ეს ნიშნავდა, რომ ძრავას უფრო მეტად უნდა დატრიალებულიყო, მაგრამ ამავე დროს მეტი ძალა გამოექანებინა, რათა ჩემი ხელით გამოწვეული კაბელის დაჭიმულობა დაეძლია. რაც ასევე იმას ნიშნავს, რომ რეაგირების დრო ოდნავ გაიზრდება. მაგრამ ეს ყველაზე ნაკლები პრობლემა იყო, რადგან ვერ წარმოვიდგენდი, რამდენად საშინელი იყო რგოლის მუხრუჭების სველ ბალახზე სიარულის შემდეგ. მინდოდა სისტემა უკანა ბორბალზე გამომეცადა და ერთადერთი გზა, რომლითაც მისი დაბლოკვა შევძელი, იყო ის, რომ დროებით ზემოთ და წინ გადავიტანე წონა, რათა უკანა ბორბალი მიწიდან ამეწია, რაც იდეალურისგან ძალიან შორს იყო. ასე რომ მექანიზმის დაახლოებით 4-ჯერ გადაკეთების შემდეგ გადავთქვიტე ეს მიგედო გვერდზე და გადავიდე ველოსიპედზე, რომელსაც ჰიდრავლიკური დისკური მუხრუჭები აქვს. თუ ჩემი გაუმწერი ხარ, ალბათ იცნობ ამას, როგორც ჩემს ხელნაკეთ ელექტროველოსიპედს. ამ ვიდეომდე მე მოვხსენი ამ ძრავის სისტემა, რადგან მაღალი ძაბვის ბატარეები ხელს უშლიდა ABS-ის ელექტრონიკას. ბორბლის სიჩქარის ზუსტად გასაზომად მე დავბეჭდე ეს სამგანზომილებიან პრინტერზე დაბეჭდილი დისკი, რომელშიც 120 ჭრილია. ჩანგალზე დამაგრებულია სენსორი, რომელსაც აქვს ინფრაწითელი სხივი და ეს ინფრაწითელი სხივი დისკის ჭრილებში გადის. როდესაც ბორბალი ტრიალებს და სხივი ან ცხდება, ან აღდგება, სენსორი გამოსცემს მაღალ ან დაბალ სიგნალს. ეს შემდეგ შეიძლება გამოვიყენოთ ბორბლის სიჩქარის გამოსათვლელად, წამში 50 ჯერ. საინტერესოა, რომ ზუსტად იგივე სიჩქარის გაზომვის ტექნიკა შევნიშნე მოტოციკლზე, რომელსაც ანტიბლოკირების სამუხრუჭე სისტემა ჰქონდა. შარჩოს უფრო მაღლა არის შავი ყუთი, რომელიც შეიცავს ელექტრონიკას, რომელიც მართავს ABS სისტემას. შავი ყუთის შიგნით არის თენცის 3.6 დაფა, რომელიც გაუშვებს Arduino კოდს და ასევე აქვს SD ბარათის სლოტი, რომ ტესტების მონაცემები ჩავწერო. და იმედია, სისტემა ოპტიმიზაცია გაუკეთო. როდესაც Arduino-ს კოდი აცნობიერებს, რომ მუხრუჭი უნდა გათავისუფლდეს, ის აგზავნის პულსებს სტეპერ მოტორის დრაივერში, რომელიც ამ დიდ რადიატორშია მოთავსებული. შემდეგ ის აწვდის ენერგიას საჭეზე დამაგრებულ ძრავას, რომ დატრიალდეს. მუხრუჭის გათავისუფლების მექანიზმი ძალიან მარტივია. ეს არის გრძელი ბერკეტი, რომელიც მიმაგრებულია მუხრუჭის ბერკეტზე და მოკლე თოქზეა დამაგრებული. თოკი საშუალებას აძლევს მუხრუჭს იმუშაოს ჩვეულებრივად, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში ძრავა შეძლებს დაჭიმოს მუხრუჭის ბერკეტი. წინააღმდეგობა გაუწიოს ჩემს ხელს და გაათავისუფლოს მუხრუჭი. სანამ ამ სისტემას გამოცდი, მოდით ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება რეალურად იმუშაოს ანტიბლოკირების მუხრუჭების სისტემის გააქტიურება. თქვენ ქალთ მანქანა, რომელიც მოძრაობს მუდმივი სიჩქარით და ბორბლის ბრუნვის სიჩქარე ისეთია, რომ საბურავის გარე ნაწილი უკან მოძრაობს იმავე სიჩქარით, რა სიჩქარითაც გზა მოძრაობს მანქანის მიმართ. როდესაც მუხრუჭებს აჭერთ, თუ საბურავსა და გზას შორის ხახუნი ძალიან დაბალია, ბორბლები დაიწყებენ სვიალს. მაგრამ როგორ ამოიცნობს ABS-ის ელექტრონიკა ამას და როგორ იგებს, რომ ბორბალი ნამდვილად სრიალებს? სინამდვილეში ამ კითხვაზე პასუხი საკმაოდ რთულია, ამიტომ მოდი ჯერ რამდენიმე ლოგიკური მიდგომით მივუდგეთ მას. საწვისი დაკვირვება იქნებოდა ის, რომ ბორბალი სრიალებს მაშინ, როცა მისი სიჩქარე ნულს უტოლდება, ან როცა ბორბალი ბრუნვას წვეთს. და რადგან ჩემი ველოსიპედის წინა ბორბალზე სიჩქარის სენსორი მაქვს, შემიძლია ელექტრონიკა ისე დავაპროგრამო, რომ სიჩქარე ნულზე რომ გადავა, მუხრუჭი გაათავისუფლოს.
ეხლა კი რასაც რეალურად ვაპირებ არის ის, რომ დავაპროგრამო სისტემა ისე, რომ მუხრუჭი გაათავისუფლოს მაშინ, როცა სიჩქარე ნაკლებია 0.5 მეტრი წამში. ეს დაახლოებით ოდნავ მეტია ვიდრე 1 მილისაათში. და ამის მიზეზი ისაა, რომ ზოგჯერ სენსორი შეიძლება წაიკითხოს 0.0001 მეტრი წამში და მუხრუჭს არ გაათავისუფლებს. ამიტომ მუხრუჭი გათავისუფლება მაშინ, როცა სიჩქარე იქნება 0.5 მეტრ წამზე ნაკლები. მოდი ვცადოთ ეს. კარგი, ასე რომ ეს ტესტები საკმაოდ წარმატებული იყო. ეს ამტკიცებს, რომ მექანიზმს შეუძლია გაათავისუფლოს მუხრუჭის ცნევა ჩემი ხელიდან და ბორბალი ისე დატრიალდეს. Hold, ერთი პრობლემა იყო ის, რომ ეს ძალიან ნელა მოხდა. დრო რაც ბორბალი სრულად დაიბლოკა და სანამ სტეპერ მოტორი დაიწყებდა მუხრუჭის ბერკეტის უკან მოკაჩვას, იყო დაახლოებით 0.22 წამი, ხოლო საერთო დრო, რახანსაც ბორბალი დაბლოკილი იყო, შეადგენდა 0.45 წამს. ასე რომ ბორბალი თითქმის ნახევარი წამის განმავლობაში სრიალებდა. მექანიკური რეაგირების დროის მხრივ, ანუ ის დრო, რაც მოტორს სჭირდება ბრუნვისთვის და ბერკეტის ჩემი ხელიდან მოშორებისთვის, ამის გაუმჯობესება ძალიან რთული იქნება თუ ბიუჯეტს კიდევ უფრო არ გავსრდი. უკვე ორი სხვადასხვა სტეპერ მოტორი ვიყიდე ამ პროექტისთვის. რემონდონე უფრო მაღალი მაბრუნებელი მომენტის მქონე სტეპერ მოტორის ყიდვა ბევრად უფრო ძვირი დამიჯდება, ვიდრე მინდა ამ პროექტში დავხარჯო. ამიტომ ვაპირებ უფრო მეტად ელექტრონული რეაგირების დროზე გავამახვილო ყურადღება. სტეპერ მოტორს დაახლოებით მე-4 წამი სჭირდება რეაგირებისთვის და მუხრუჭის სრულად გასათავისუფლებლად. თუ შევძლებთ ამ ელექტრონული დაყუნების დროის შემცირებას, იმედია შევძლებს საკმაოდ კარგ ანტიბლოკირების მუხრუჭის სისტემის მირებას. როგორ შეგვიძლია დავადგინოთ, რომ ბორბალი აპირებს მოცურებას მანამდე, სანამ ეს რეალურად მოხდება? მოდით გადავხედოთ მონაცემთა ჩაწერას. ამ გრაფიკზე ნაჩვენებია ბორბლის სიჩქარე დროში და ვხედავთ, რომ ბორბლის დაბლოკვისას სიჩქარე მკვეთრად ეცემა. როდესაც სიჩქარე ნაკლებია 0.5 წამში მეტრი წამში მუხრუჭი თავისუფლდება. შემდეგ ბორბალი ისევ აჩქარდება, რათა დაემთხვას ველოსიპედის სიჩქარეს და მუხრუჭი ხელახლა იქნება, როდესაც სიჩქარე აღემატება 0.5 მეტრს წამში. ამიტომ რეაგირების დროის გასაუმჯობესებლად მუხრუჭის გათავისუფლება სწორედ ამ წერტილში უნდა ჩართოთ გრაფიკზე. მოდით ნახოთ ბორბლის შენელების გრაფიკზე გამოსახვა უკეთეს მინიშნებას მოგცემს თუ არა. ამ აჩქარების გრაფიკზე ჩანს 3 მკაფიო ჩავარდნა და პიკი, რომლებიც აჩვენებს, როდის ანელებს ბორბალი სრიალამდე, ან აჩქარებს, რომ ველოსიპედის სიჩქარეს დაემთხვეს. დასითვეთ, თუ დავაგანებთ შენელების სვარს, რომელიც გამოიწვევს მუხრუჭის გათავისუფლებას. მაგალითად, თუ ბორბლის შენელება წამში კვადრატში -10 მეტრს გადააჭარბებს, მუხრუჭი გათავისუფლდება. ამჯერად სტეპერმა მოძრაობა დაიწყო 0.11 წამში, რაც ნიშნავს, რომ ელექტრონული რეაგირების დრო გავანახევრეთ. მაგრამ იყო ერთი პატარა პრობლემა. მან მუხრუჭი ბოლომდე მხოლოდ ერთხელ გაათავისუფლა. კარგი, ამჯერად ორჯერ გაათავისუფლა, მაგრამ საბოლოო სვიალზე მაინც არ გაუშვა. იქნებ მესამედ გაგვიმართლოს? კი, მე გავანალიზე მონაცემები და ნელი მოძრაობის კადრები და მივხვდი, რომ შენელება უბრალოდ პიკური მნიშვნელობაა. ან უფრო სწორად მინიმალური მნიშვნელობა, რადგან უარყოფითია. მაგრამ ძირითადად ეს ნიშნავს, რომ მუხრუჭი მხოლოდ დროებით იხსნება. ის არ ტოვებს მუხრუჭს ხიად მანამ, სანამ ბორბლის სიჩქარე ისევ არ გაიზრდება. ასე რომ როგორც კი ის ამჩნევს, რომ შენელება ძალიან დაბალია, უბრალოდ ათავისუფლებს მუხრუჭს და მაშინვე ისევ აჭერს, რაც ბორბალს საკმარის დროს არ აძლევს, რომ სიჩქარე aleდგინოს, სანამ მუხრუჭს ხელახლა დააჭერენ. ეს შეიძლება გამოსწორდეს იმით, რომ დაემატოს მცირე დაყოვნება იმ დროისთვის, რამდენ ხანსაც მუხრუჭი გათიშულია. მაგალითად, მუხრუჭი შეიძლება გათიშული იყოს მე-4 წამით. ანუ მუხრუჭი გათავისუფლდება, შემდეგ დაელოდება, სანამ ბორბალი სიჩქარეს ავიდგენს და მერე ისევ დააჭერს. მაგრამ პრობლემა ისაა, რომ ზოგ შემთხვევაში მუხრუჭი შეიძლება უბრალოდ მე-4 წამით გაითიშოს უმიზეზოდ და ამის გამო ველოსიპედის დამუხრუჭების მანძილი გაიზარდოს. ამიტომ ეხლა ალბათ თავიდან აფასებთ, რამდენად მარტივია ანტიბლოკირების მუხრუჭის სისტემები. და სანამ ამ ვიდეოსთვის კვლევას ჩავატარებდი, მეც ასე ვფიქრობდი. ჩემი კვლევის განმავლობაში ბევრი სხვადასხვა გადაწყვეტა ვიპოვე. თუ როგორ შეიძლება გამოავლინო, როდის აპირებს ბორბალი მოცურებას მანამდე, სანამ ეს რეალურად მოხდება. მაგრამ მათი უმეტესობა ერთ ცვლადამდე დადის, რომელსაც მოცურების კოეფიციენტი ეწოდება.
სლიპის კოეფიციენტი არის ბორბლის სიჩქარისა და მანქანის წინსვლის სიჩქარის შეფარდება. თუ ბორბალი არ ცურავს და სრულად ეკვრრის გზას, მაშინ სლიპის კოეფიციენტი 0 იქნება. თუ ბორბლის სიჩქარე 0-ია, ანუ ის სრულად დაბლოკილია და სრიალებს გზაზე, მაშინ სლიპის კოეფიციენტი 1-ია. ეხლა იდეალური სლიპის კოეფიციენტი ბევრ სხვადასხვა ფაქტორზეა დამოკიდებული. და თუ Google-ში სლიპის კოეფიციენტს მოძებნით, ყველაზე ხშირად ასეთ გრაფიკს ნახოთ. ეხლა რას ნიშნავს ეს გრაფიკი? სლიპის კოეფიციენტს შეიძლება კონდეს მცირე დიაპაზონი, სადაც ბორბალი რეალურად ოდნავ ნელად რეალებს, ვიდრე მანქანის წინსვლის სიჩქარეა. მაგრამ თუ ეს კოეფიციენტი ამ დიაპაზონს გასცდება და ბორბლის სიჩქარე ბევრად ნელა იქნება, ვიდრე მანქანის წინსვლის სიჩქარე, მაშინ ბორბალი უნდა ჩერდებოდეს და შესაბამისად დაიწყებს სრიალს. ასე რომ ეს საკმაოდ მარტივად ჟღერს. თუ ბორბალი უფრო ნელად რეალებს, ვიდრე ველოსიპედი წინ მიდის, მაშინ უბრალოდ უნდა შევამცირო მუხურჭის წნევა და კონტროლის შენარჩუნებას შევძლებ. მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე მარტივი არ არის, რადგან თუ ბორბალი სრიალებს, ველოსიპედის წინსვლის სიჩქარის გაზომა მარტივად არ შემიძლია. მანქანას 4 ბორბალი აქვს, ასე რომ თუ ერთი ბორბალი სრიალებს, კიდევ 3 ბორბალი გრჩება, რომლითაც შეგიძლია მანქანის წინსვლის სიჩქარე გაზომა. შეგიძლია ეს 3 ბორბალი შეადარო იმ ბორბალს დაბალს, რომელიც სრიალებს და მოუშვა მუხურჭი იმ ბორბალზე. მაგრამ ველოსიპედზე, რადგან წინა ბორბალი ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ არ სრიალებდეს, მხოლოდ უკანა ბორბალი გაქვს როგორც საჩვენებელონებელი. და თუ ეს უკანა ბორბალი მიწიდან აიწევა ან ჩაიკეტება, აღარ გექნება სხვა საჩვენებელი, რომ დაადგინო ან გაზომო, რა სიჩქარით მოძრაობს ველოსიპედი წინ. ასე რომ, აი ჩემი გეგმა. ყუთში სადაც ელექტრონიკა დავამონტაჟე, ასევე დავამონტაჟე აქსელერომეტრი. ეს გამოიყენება ველოსიპედის შენელების გასაზომად. ეხლა რაც მოხდება არის ის, რომ როდესაც წინა მუხურჭს დავაჭერ, მოხდება შენელება, რაც ABS-ის გააქტიურების რეჟიმში გადაიყვანს. რაც ეს გააკეთებს არის ის, რომ შეინახავს ბორბლის საწყის სიჩქარეს, მანამ სანამ ის სვიალს დაიწყებს და ასევე ჩართავს ტაიმერს. ეხლა, რადგან სიჩქარის გამოთვლა შეგვიძლია აჩქარების დროით გამრავლებით, შეგვიძლია ავიღოთ საწყისი სიჩქარე და გამოვაკლოთ აჩქარების და გაზომილი დროის ნამრავლი იმ პერიოდისთვის. ასე რომ შეგვიძლია ძირითადად შევაფასოთ ველოსიპედის წინსვლის სიჩქარე იმ საწყისი ABS-ის გააქტიურების წერტილიდან. ეს ყველაფერი თეორია, მაგრამ რადგან აჩქარების სენსორი თავიდანვე ველოსიპედზე მქონდა დამონტაჟებული, ეს თეორია რეალურად გამოვიყენე წინა ტესტების მონაცემების ანალიზში. და შედეგები საკმაოდ დამაიმედებელია. ასე რომ, რასაც ვაპირებ არის ის, რომ დავაკეთო სისტემა ისე, რომ მუხურჭი გათავისუფლდეს მაშინ, როცა ბორბლის სიჩქარე ამ სავარაუდო ველოსიპედის სიჩქარეს ჩამოსწდება. რადგან ასეთ შემთხვევაში აუცილებლად სრიალებს. ამიტომ რასაც ვაპირებ არის ის, რომ დავწერ კოდს ველოსიპედის პროგრამირებისთვის და შემდეგ შეგვიძლია გამოვცალოთ. ჩემთვის ეს საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა. მოდი კიდევ რამდენიმე ტესტი ჩავატაროთ, რომ შევამოწმოთ სანდოობა. ვერ შევძლებ მეც. კარგი, ესე იგი, ეს იყო 3 წარმატებული ტესტი Z-ზე. ყველა კონტროლირებადი იყო. მოდით შევამოწმოთ მონაცემები და ნელი მოძრაობის კადრები. 3 ტესტიდან, რომლებიც ჩატარდა სრიალის კოეფიციენტის გამოწვეული მუხურჭის გათავისუფლებით, ბორბლის გაჩერებიდან ძრავის ამოძრავებამდე, საშუალო დრო იყო 0.08 წამი, ხოლო ბორბლის სრული დაბლოკიდან გათავისუფლებამდე, დრო იყო 0.311 წამი. ეს ნიშნავს, რომ ეს აქსელერომეტრზე დაფუძნებული სრიალის კოეფიციენტის კონტროლის სისტემა დაახლოებით 30% უფრო სწრაფია, ვიდრე ნულოვანი სიჩქარით გამოწვეული სისტემა. როდესაც გავითვალისწინეთ, რომ ამ დროიდან 0.24 წამი საჭიროა ძრავის დასატრიალებლად, ელექტრონიკის რეალური რეაგირების დრო 3-ჯერ უფრო სწრაფი იყო. ვაცნობიერებ, რომ ეს ჯერ კიდევ საკმარისი არ არის ბორბლის დაბლოკვის თავიდან ასაცილებლად, მაგრამ მიღებული მონაცემების მიხედვით, იმისათვის, რომ მუხურჭი გათავისუფლდეს, მანამ სისტემამ უნდა დააფიქსიროს, რა ხდება და მუხურჭი გაათავისუფლოს 0.08 წამში. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება შესაძლებელი იყოს უფრო დიდი ბიუჯეტის და უფრო კვალიფიციური ელექტრონიკის ინჟინრებით, მაგრამ ამ ტესტებისთვის მართვის თვალსაზრისით, 1/13 წამის განმავლობაში წელში გამართულ მდგომარეობაში სრიალი საკმაოდ მართვადი იყო. ეხლა შეიძლება ფიქრობდეთ, რა ხდება სხვადასხვა ზედაპირზე. ხოლო თოვლი მალე არ დაბრუნდება. ამიტომ გადავწყვიტე რამდენიმე სხვადასხვა ზედაპირი გამომეცადა, რომლებიც შეიძლება ყოველდღიური საერთნობისას შეგხვდეს.
მაგრამ ამან დამაფიქრა, მართლა აქტივდებათ ანტიბლოკერების სამოხუჭე სისტემა ველოსიპედზე. სინამდვილეში არ მახსოვს ბოლოს როდის დამიშვია ველოსიპედით ავარია, მხოლოდ დამუხრუჭების გამო. ცხადია ამ ვიდეოში ჩატარებული ტესტების გამოკლებით. ფიქრობ მნიშვნელოვანია ამაზე დაფიქრება, რადგან ანტიბლოკერების დამუხრუჭების სისტემა ველოსიპედზე არ იძლევა გარანტიას, რომ წინა ბორბალს ყოველთვის ექნება მოჭიდება. მაგალითად, თუ მოხოვეზე ძალიან სწრაფად გადიხართ და ზედმეტად იხლებით არასრულყოფილ ზედაპირზე, წინა ბორბალს მაინც შეიძლება მოჭიდება დაეკარგოს და ანტიბლოკერების სისტემა ვერაფერს გააკეთებს თქვენი გადასარჩენად. ფიქრობ, მოტოციკლზე ანტიბლოკერების სისტემა სრულიად სხვა ამბავია, რადგან მოტოციკლები ბევრად უფრო სწრაფად მოძრაობენ და უფრო ხშირად უწევთ გადაუდებელი გაჩერება. ასევე მოტოციკლზე ანტიბლოკერების სისტემის ღირებულება გაცილებით ნაკლებია საერთო ღირებულების პროცენტულად, ვიდრე იგივე სისტემების ველოსიპედზე დაყენების შემთხვევაში. ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, თუ ამას გინდა თქვა. ანტიბლოკერების სისტემა კარგია გამოუცდელი ველოსიპედისტებისთვის. იმიტომ რომ ალბათ ბევრი გამოუცდელი ველოსიპედისტი არ იქნება მზად გადაიხადოს ის თანხა, რაც ანტიბლოკერების სისტემისთვის არის საჭირო. Bosch-მა 2018 წელს გამოუშვა ანტიბლოკერების სისტემა თავისი ზოგიერთი ელექტროველოსიპედისთვის. მათ ასევე ინტეგრირებული აქვთ ანტიგადაბრუნების სისტემა, სადაც როგორც კი უკანა ბორბალი მიწიდან აიწევა, მუხრუჭი ავტომატურად თავისუფლდება, რომ საჭეს გადაღმა არ გადაგაგდოთ. საინტერესოა, რომ ამას ჩემს ველოსიპედზეც შემიძლია დავაყენო, რადგან აქსელერომპრის ბლოკს ასევე აქვს გიროსკოპებიც. მე წავიკითხე Bosch-ის ელექტროველოსიპედის სისტემის მიმოხილვა ebike.mtb.com-ზე და იქ თქვეს, რომ Bosch-ის ABS ელექტროველოსიპედი იდეალური გადაწყვეტილებაა გაქირავებისთვის განკუთვნილი ელექტროველოსიპედებისთვის, ანუ ტურისტებისთვის. და ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი აზრია, რადგან არ გონია ბევრი ისეთი ადამიანი იყოს, ვისაც ველოსიპედის მართვის გამოცდილება არ აქვს და მზადაა გადაიხადოს იმდენი ფული, რამდენიც საჭიროა ABS სისტემიანი ველოსიპედის შესაძენად. მაგრამ ტურისტებისთვის, რომლებსაც შეიძლება ველოსიპედის მართვის გამოცდილება არ ჰქონდეთ, ვფიქრობ ეს იდეალურია. ასე რომ მგონი ამით ეს ვიდეო სრულდება. Ახლობით 4 კვირა დაგჭირდა კვლევისთვის და დიზაინისთვის. ამ პროექტის შექმნისა და ტესტირებისათვის. უმეტესად პრობლემების გადაჭრაში გავიდა დრო, მაგალითად ძრავის არასაკმარისი ბრუნვის მომენტი და ასევე ელექტრონულ კოდში შეცდომები. ზომჯერ ცოტა გაგიჟებამდე მივედი, მაგრამ მთლიანობაში საკმაოდ სასიამოვნო იყო. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, მადლობელი ვიქნები თუ ლაიქს დააწერთ. თუ ჩემს არხზე ახალი ხართ და გსურთ ნახოთ მსგავსი ვიდეოები, რა თქმა უნდა სხვადასხვა თემებზე, მაგრამ იცით, სხვა ინჟინერული ტიპის ვიდეოები. გთხოვთ ქვემოთ გამოიწეროთ არხი. მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩემს ყველა მხარდამჭერს, რომ ამ 4 კვირის განმავლობაში მხარს მიჭერდნენ ამ ყველაფერში. პროექტზე მუშაობისას სხვადასხვა განათლების ვიდეოებს თურთავდი. და თქვენ მიერ Patreon-ზე დასმული კითხვები ძალიან დამეხმარა სწორ მიმართულებაში, თუ რა აინტერესებდათ ხალხს თემების მხრივ. ასევე თქვენ ძალიან კარგი რჩევები მომეცით, რომ სწორ გზაზე დავმდგარიყავი, რადგან ზოგჯერ ინფორმაციაში ვიკარგებოდი. დიახ, ასე რომ დიდი მადლობა ყურებისთვის და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. ნახვამდის.